მეგობრები ელენე ყიფშიძე. ვამბობთ ჩვენ და სიტყვა მსახიობს ენიჭება თავისი ნამდვილი მნიშვნელობა. სიტყვა მსახიობი კი თავისთავად ნიშნავს შემოქმედებითი ნიჭით დაჯილდოებულ ადამიანს, ვისაც ძალა შესწევს შეძრას ადამიანის აზრი და გრძნობა. აზიაროს იგი შემოქმედებით სიხარულს და შთაგონებას. ეს უნარი ელენე ყიფშიძისა თანდაყოლილია ბუნებისაგან ნაბოძები. ამიტომ არის, რომ ის სამსახიობო ნიჭსა და შესაძლებლობაზე არასოდეს ორი აზრი არ გამოთქმულა. ასე იყო მაშინაც, როდესაც 1943 წელს გოგონამ თეატრალური ინსტიტუტში მისაღებ გამოცდაზე ყვავილების კონით ეტიუდი წარმოადგინა და ავტორიტეტული კომისიის წევრებს სიამოვნებისა და კმაყოფილების ღიმილი მოჰფინა. ამ უბრალო მოქმედებაში მან ისეთი ბუნებრიობა, ემოციურობა, მოძრაობის სინატიფე ჩააქსოვა, რომ ერთსულოვნად დაიმსახურა უმაღლესი შეფასება. შემდეგ დიდი დრო არ დასჭირდებია იმის გარკვევას, რომ იგი თავისი ნამდვილი მოწოდების ადგილზე მოვიდა. დღეს კი ეს ყველასათვის ნათელია. დღეს, როდესაც ელენე ყიფშიძე თავისი თეატრის წამყვანი მსახიობია, როდესაც მისი გმირები გვაოცებენ მრავალ სახეობით და კონტრასტებით. ყველა როლი დიდია თუ პატარა ერთნაირად მიყვარს. ამაგი და ჯაფა ერთნაირად გამიწევია. რამაც ბრალია, რომ ზოგი უშნოა, ზოგი ლამაზი, ზოგი ახალგაზრდა, ზოგი მოხუცი, ზოგი გმირი, ზოგი მხთარი, ზოგი უტყვი, ზოგი ცენაჭარტა. მათ შექმნაში ხომ ავტორსა და რეჟისორთან ერთად მეც მიმიწვის წვლილი.